გარკვეული ამბავი უნდა მოგიყვათ. არა, ხო ვიყავი წინააღმდეგ, მაგრამ ნელ-ნელა მე მგონი მიმღებლობა გამიჩნდა. ესე იგი, ერთი ქალის ისტორია, რომელიც ამბობს ასეთ რამეს, ამბობს კი რა, ნუ ფაქტია, რომ ChatGPT-ის დახმარებით დიაგნოზი მიიღო ისეთი, რომელიც განსხვავდებოდა ექიმების მიერ დასწრული დიაგნოზისგან. ბოდიში ამას რო ვიძახი, მაგრამ ეხლა მოგიყვებით როგორ განვითარდა მოვლენები და მე თქვენ თვითონაც მეგობრებო. მოკლედ ეს ქალბატონი ორი შვილის დედა არის, გადარჩა სიკვდილს და როგორ გიყვებით. თავდაპირველად აღენიშნა ესეთი სიმპტომები თითების მოხრა უჭირდა. წავიდა ექიმთან. იმათ მოუთხეს რომ რაღაც რევმატოიდული ართრიტია და ნუ აი რაღაც არაფერი ისეთი საგანგაშო და წამოვიდა. კვლევამ დიაგნოზი არ დაუდასტურა რეალურად და შემდეგ უკვე მოყვა სიმპტომები როგორიც არის მუცლის ღრუში რაღაცა ტკივილი, შემდეგ მოყვა ამას 7 კილოგრამის კლება უცებ რაღაც ერთი თვის განმავლობაში და ჩაწერა ამ ქალბატონმა სიმპტომატიკა ChatGPT-ის ველში და მან დაუსვა კონკრეტული დიაგნოზი. ჰაშიმოტოს თიროიდიტზე მიიტანა ეჭვი ChatGPT. მოკლედ და კონკრეტული კვლევა ურჩია რომ გაეკეთებინა. პოტენციური დიაგნოზი. შეიძლება იყოს დიფერენციალური დიაგნოზი ეს. მიბრუნდა ექიმებთან, რა თქმა უნდა. შემდეგ მოხდა ის, რომ ამ კვლევის ესე ვთქვათ, რეზულტატმა ზუსტად იგივე პასუხი მისცა, რაც დაუშვა ChatGPT მივარაუდა, რომ ამ ქალბატონს ჰქონდა. კარგი არის აი ეს მომენტი, რომ ან დიფერენციალური პოტენციური დიაგნოზი რო უთხრა ChatGPT-მ, მან ისევ მიმართა უკვე სპეციალისტს. ხო და ეს ქალი ამას ამბობს ზუსტად, რომ აი დაგვიანებული დიაგნოზის შემთხვევაში შედეგიც იქნებოდა ბევრად უფრო რთული და შესაბამისად, აი ამ კონკრეტული ხელოვნური ინტელექტის დახმარებით ბევრად სწრაფად მოახერხა რეაგირება. ამ ეტაპზე ესე იგი ChatGPT ესე იგი ვერ ანაცვლებს ესე ვთქვათ, ანუ ექიმის პროფესიონალებს. თუმცა უკვე მიიჩნევა, რომ რაღაც ანუ აი საბაზისო დონეც, რომ ანუ დიფერენციალური დიაგნოზი ან რაღაც ანუ აზრი რო კითხო, ანუ უკვე შესაძლებელია. იცი რა არის, ძალიან ბევრი ექიმიც იყენებს უკვე ChatGPT-ს, იმიტომ რომ ნახე რა ხდება. არა. ეხლა ჩვენ ჩაკაპულის რეცეპტის რისი შემამოწმეთ და არ იყო. ბოზბაშის რეცეპტი არის. საიდან ეცოდინებოდ ხო ვის შეიძლება. მე რა ვიცი. ვარიანტი გადამოწმება უნდა. გადამოწმება უნდა, რა თქმა უნდა, მაგრამ იცი რა არის, ცოტა ესე უცებ არ საიდან რომ სწორად დაკვალიანდები და არ გიწევს თალკე რევმატოლოგთან, მე თალკე ალბათ რაღაც ტრავმატოლოგთან, თალკე იმასთან და პირდაპირ მიდიხარ უფრო ვიწრო და უფრო მოკლე გზით სწორ ექიმთან, ესე ძალიან მნიშვნელოვანია და ზოგადად ეხლა აი ეს ინფორმირებულობა ხო ადამიანის ამითი ძალიან დიდ შესაძლებლობას აძლევს ადამიანს რომ დროულად მიმართოს ექიმს. მე ვფიქრობ ძალიან კარგია. ხო და ეს ქალბატონიც ამას გვირჩევს ზუსტად, რომ ესე ამ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით სწრაფად შემდეგ უკვე ექიმთან გადამისამართებით უფრო მარტივია, იმიტომ რომ 2025 წლის იანვარში დაიდგინა თუ დაუდგინდა საბოლოო ჯამში სამედიცინოს და ხელოვნური ინტელექტის სფეროს დახმარებით ეს კონკრეტული დიაგნოზი ძალიან მალე მოხდა ოპერირება, ამოაჭრეს კვანძები და ამოაჭრეს ფარისებრი ჯირკვალი. ხო ისე ყველაზე ხშირად მსოფლიო მასშტაბით, ანუ ყველაზე ხშირად ქირურგიაში, ანუ ფარისებრი ჯირკვლის ოპერაციები კეთდება. პირველი ქირურგიული ოპერაცია ფარისებრი ჯირკვალზე ჩატარდა 1791 წელს. ქირურგმა ფარისებრი ჯირკვალი ნაწილობრივ ამოკვეთა პაციენტს. ამის მერე ფარისებრი ჯირკვალზე ქირურგიული ოპერაციის ტექნიკა დაიხვეწა და ძალიან გამარტივდა. და ყოველწლიურად სტატისტიკა რომ მოვიშველიოთ, საფრანგეთში მაგალითად 45,000-მდე ფარისებრი ჯირკვლის ოპერაცია ტარდება თიკა. გერმანიის სტატისტიკა რომ ავიღოთ 60,000 ოპერაცია ტარდება, ხოლო ამერიკის შეერთებულ შტატებში 170,000-მდე ოპერაცია კეთდება ყოველწლიურად. და ნუ ოპერაცია თანამედროვე ანუ მიდგომებით, ტექნიკებით ანუ ასევე დამხმარე საშუალებებით მისი რისკი, გართულებების რისკი ანუ მინიმალურზე არის დასული და სიკვდილიანობის რისკი საერთოდ არ არის გაქრა, ნულოვანია. ხო, ეგ კარგი ამბებია და საინტერესო რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, როგორი სტატისტიკა გვაქვს ამ მხრივ, დავუშვათ რა ტიპის ოპერაციები არის უფრო ხშირი. მოდით ამაზე ვისაუბროთ და დავპატიჟოთ კიდევ სტუმრები. კლინიკა N-Medicine-ის ექიმი, ენდოკრინოლოგი, მედიცინის დოქტორი თამარ კუპრეიშვილი და ონკოქირურგი, მედიცინის დოქტორი ირაკლი ლაცაბი. წყალმთის მართვის ცხოვრებად სავსეა ენერგიით. წყალმთის 0% ბრომატით. მადლობთ. თამარ, რადგან სტატისტიკით დავინტერესდი და მიმოვიხილეთ სხვა ქვეყნებით, ჩვენც გითხარით, აი რომელი დავუშვათ ოპერაცია არის უფრო ხშირი, დავუშვათ ფარისებრი ჯირკვლის მხრივ, ენდოკრინული სისტემის.
ენდოკრინულ ქირურგიაში ძირითადად ოპერაციები ტარდება ფარისებრ ჯირკვალზე და პარათიროიდულ ჯირკვალზე. ფარისებრი ჯირკვლის შესახებ ინფორმაცია ცნობილია ადამიანებისთვის. ფარისებრი ჯირკვლის დაავადებებს ხშირად აერთიანებენ სხვა დაავადებას ჩიყვის სახელით. პარათიროიდულ ჯირკვალზე უფრო ნაკლები ინფორმაციაა, თუმცა ეს არის უმნიშვნელოვანესი ჯირკვლები, რომელიც არეგულირებს ჩვენს მინერალურ ცვლას, ანუ კალციუმის და ფოსფორის ცვლას. კალციუმის დონე ნორმალური სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ადამიანისთვის, როგორც მაღალი, ასევე დაბალი კალციუმი აზიანებს ორგანიზმს, განსაკუთრებით კრიტიკულად დაბალი დონე კალციუმის სიცოცხლისთვის საშიშიც კი არის. პარათორმონი, როდესაც სისხლში კალციუმის დონე დაბალია, უზრუნველყოფს მის გამონთავისუფლებას ძვლიდან სისხლში. ძვალი არის მთავარი რეზერვუარი ჩვენი კალციუმის, ასევე უზრუნველყოფს თირკმელში კალციუმის შეწოვას და ფოსფორის გამოყოფას. მაშინ, როცა სისხლში კალციუმის დონე მაღალია, პირიქით პარათორმონის გამოთავისუფლება ქვეითდება და ხდება კალციუმის გამოყოფა თირკმლის საშუალებით. გარდა ამისა, D ვიტამინი, რომლის მნიშვნელობის შესახებაც ასევე კარგად არის ცნობილი. D ვიტამინი, რომელსაც ჩვენ ვიღებთ საკვებთან ერთად, მცირე რაოდენობით, მაგრამ მაინც ვიღებთ საკვებთან ერთად და რომელიც კანში წარმოიქმნება, არის ინერტული. ანუ ეს D ვიტამინი არ ასრულებს იმ ფუნქციას, რატომაც ის მნიშვნელოვანია. იმისთვის, რომ D ვიტამინმა თავისი ფუნქცია შეასრულოს, უნდა მოხდეს მისი გააქტიურება რამდენიმე ეტაპად. ეს არის ღვიძლი, ნაწლავი და თირკმელი და ნაწლავში და თირკმელში აუცილებელი მონაწილე ამ პროცესის არის პარათორმონი. იმ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს პარათიროიდული ჯირკვლების დაავადება, ეს ნორმალური ფიზიოლოგიური რგოლი დარღვეულია, შესაბამისად ჭირდება დახმარება. ასეთი პაციენტები ჩემთან ხვდებიან. ხო, იმიტომ რომ ძვალზე მიდის პირდაპირ პრობლემა. ყავისფერი სიმსივნეები, brown tumors, ესე არის ცნობილი, ძირითადად არის ხომ წვივის ძვალი და რენტგენოლოგიურად არის. აი წარმოიდგინე, ამოჭმული არის ეს ძვალი და გამოიყურება საშინლად. თუმცა ჩვენ მხრივ ანუ არანაირ მკურნალობას არ საჭიროებ, ანუ ზომავ პარათორმონს და უშვებ ენდოკრინოლოგს და ამის მოწესრიგებით ეს ძვალი მე იწყებს ისე უკან ეგ ისტორია მიყვარს. ძალიან კაი ისტორია, სხვათა შორის. კი. კი. რადგან ხშირია როგორც იკვეთება მთელ მსოფლიოში ფარისებრი ჯირკვალზე ოპერაცია, საინტერესოა NMedicine-ში რა ხდება ბატონო ირაკლი, თქვენც ანუ საჭიროებიდან და მოთხოვნიდან გამომდინარე ალბათ გიწევთ სწორედ ასეთი ჩარევები და რაზე შეიძლება ვისაუბროთ თქვენ შემთხვევაში. თქვენ აღნიშნეთ, ჩვენთანაც ხშირადაა უმეტესწილად ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიებით ხდება პაციენტი. როგორც კეთილთვისებიანი, ისე ავთვისებიანი დაავადება. ძალიან ხშირია ავთვისებიანი დაავადება ამ ბოლო დროს ფარისებრი ჯირკვლის. ასევე როგორ აღნიშნეთ, პარათიროიდული ჯირკვლის ადენომები ხშირია, როგორც პირველადი, ასე მეორადი. პირველ ეტაპზე ერთვება ენდოკრინოლოგი, ამზადებს ესეთ პაციენტებს და შემდეგ ხდება ქირურგთან და უკვე ქირურგიული ოპერაციებით ხდება ამ პარათიროიდული ჯირკვლების ამოკვეთა. ამოკვეთაზე ვსაუბრობთ მაინც, ანუ ეს ფუნქციას ვერ აღადგენს. მკურნალობა მისი არ ხერხდება. აი მეორადი შემთხვევაში ხდება ამოკვეთა და კრიოპრეზერვაცია, მაგალითად ვინახავთ ამ ამოკვეთილ პარათიროიდულ ჯირკვლებს, რომელიც არაა გადაგვარებული, თუ პაციენტი მომავალში გადაინერგავს თირკმელს, ამ შემთხვევაში შესაძლებელია მოხდეს ტრანსპლანტაცია აღნიშნული პარათიროიდული ჯირკვლების. დიახ, საინტერესოა. და თირკმელი გადაინერგავს, რატო უნდა დაუბრუნოთ? იმიტომ პაციენტი, რომელიც იმყოფება ხელოვნურ თირკმელზე, დიალიზზე, მაგ შემთხვევაში არ არის საჭირო, იმიტომ დიალიზის აპარატით ხდება ამ შენარჩუნება, ანუ გაწმენდა, თქვა სისხლის, ხო? და როცა მოხდება უკვე თირკმლის გადანერგვა, პაციენტს უკვე ჭირდება ეს პარათიროიდული ჯირკვალი, ხო? ამ შემთხვევაში და სიცოცხლეს აგრძელებთ რაღაცა გარკვეული ვადით, ხო, ეს ჯირკვალი სადამე? იყინება, ანუ აზოტით ხდება მისი გაყინვა და ინახება ეს აღნიშნული პარათიროიდული ჯირკვლები. ჩვენ კლინიკაში მიღებულია. თირკმლის ტრანსპლანტაცია ვისაც არ ჭირდება იმ პაციენტებში როგორ არის ეს? ვისაც არ ჭირდება, მაგ შემთხვევაში პირველადი ჰიპერპარათიროიდიზმი როცა გვაქვს, გადაგვარებულია და ადენომა აღენიშნება. ამ შემთხვევაში უკვე ამოსაღებია აღნიშნული პარათიროიდული ჯირკვალი, მაგრამ არჩენ თქვა 3 ხო რჩება, რომელიც აგრძელებს ნორმალურად ფუნქციას. ისინი აგრძელებენ უკვე მეთმაგერად. როდესაც ხდება პარათიროიდების ამოღება, ანუ თვითონ ფარისებრი ჯირკვალს ვეხებით თუ არ ვეხებით?
მოსახლეობისთვის გააჩნია თუ არ აღენიშნება პათოლოგიური ცვლილებები ფარისები ჯირკვალში, ამ შემთხვევაში არ ვეხებით ტოვებთ ფარისებს. თუ აღენიშნება კვანძები, ან რამე პათოლოგია აქვს ფარისებში, იმ შემთხვევაში შესაძლებელია ორივე ერთდროულად ჩატარდეს. აი პათოლოგია ახსენეთ, ავთვისებიანი ახსენეთ და მოდით ქალბატონ თამარ ფარისებრი ჯირკვლის ავთვისებიანობაზე ვისაუბროთ. რა არის ეს? ფარისებრ ჯირკვალში ზოგჯერ გვაქვს შემოსაზღვრული უბანი, რომელიც განსხვავდება მიმდებარე ჯანმრთელი ქსოვილისგან და ეს არის კვანძი. კვანძი შეიძლება იყოს არასიმსივნური წარმოშობის, ან თუ სიმსივნური წარმოშობის არის, ეს არის კეთილთვისებიანი სიმსივნე, ან ავთვისებიანი სიმსივნე. უფრო ხშირად გვხვდება კეთილთვისებიანი სიმსივნეები, თუმცა ბოლო 10 წლეულებში, როგორც ირაკლიმაც აღნიშნა, საკმაოდ მომატებულია ფარისებრ ჯირკვლის ავთვისებიანი დაავადებები. ეს შეიძლება დაკავშირებული იყოს დიაგნოსტიკის პროცედურების დახვეწასთანაც, რა თქმა უნდა, მაგრამ მნიშვნელოვნად არის დაკავშირებული რადიაციული ფონის მომატებასთან. ფარისებრი ჯირკვლის ავთვისებიანი დაავადებები ოპერაციის და შემდგომ პროცესის სწორად მართვის შემთხვევაში კარგი პროგნოზია მოსალოდნელი, კეთილსაიმედოა. უფრო მეტად კვანძები გვხვდება იოდის დეფიციტის გარემოში, უფრო ქალებში ვიდრე მამაკაცებში, ხანდაზმულებში. ავთვისებიანი კვანძების ხელშემწყობი არის მნიშვნელოვნად რადიაციული ფონი და თავკისრის დასხივება. გული მიმდის ხოლმე ამას რო ახსენებთ ხოლმე, იმიტომ რომ რამდენი სჭირდება ხო სხვადასხვა მიზეზით დასხივების. ყველაზე ხშირი დასხივების წყარო გამოდის, რომ არის სტომატოლოგთან რენტგენოლოგიური კვლევა. ძალიან მარტივია, ამ დროს მოვითხოვოთ საყელო. ყველგან არ არის მგონი და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მაყურებელმაც იცოდეს, რომ მოითხოვოს შესაბამისად რენტგენის შემთხვევაში საყელო. და კიდევ თუ შეიძლება დავამატებ, რომ TSH-ის მაღალი დონე ასევე შეიძლება გახდეს კვანძების წარმოქმნის მასტიმულირებელი, ასევე ავთვისებიანი კვანძების მასტიმულირებელი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წელიწადში ერთხელ მაინც ჩვენს რეგიონში განსაკუთრებით ნახოთ, როგორ მუშაობს ჩვენი ფარისებრი. აი კეთილთვისებიანი შემთხვევები, როდესაც არის ხო ფარისებრი ჯირკვლის სხვადასხვა ქირურგიული საჭიროებისა, ხო? და მინი-ინვაზიური. აი რა მოიაზრება აი აქ? მინი-ინვაზიური ქირურგია სხვადასხვა შეგვიძლია, მაგალითად ტრანსორალური, არის რობოტული ქირურგია, მაგრამ ჩვენთან დაუნერგეთ კეთილთვისებიანი კვანძებში, მსოფლიოში დანერგილია რადიოტალღური აბლაცია. ძალიან ეფექტურია. განსაკუთრებით სიმპტომურ კვანძებზე, როცა პაციენტს აწუხებს, თქვა ან ვიზუალურად. აი გუნა მეკითხე, რატო შეიძლება კეთილთვისებიანმა შეაწუხოს? ვიზუალურად შეიძლება თქვა იყოს სანტიმეტრი ან 2 სანტიმეტრი გამხარ ადამიანს შეიძლება ეტყობოდეს, განსაკუთრებით თუ ხიდაგშია ეს კვანძი, ძალიან ჩანს მაგალითად ხლაპვის დროს და გარეგნულად. შეიძლება შიგნიდანაც აწუხოს. შეიძლება შიგნით ხლაპვის ან კი, შეიძლება იწვევდეს კომპრესიას და ამის გამო ეს რადიოტალღური აბლაცია გამოიყენება ფართოდ. კეთდება ადგილობრივი ანესთეზიით, სპეციალური ნემსით შევდივართ აღნიშნულ კვანძში, ულტრაბგერის კონტროლის ქვეშ. და ხდება ამ კვანძის თერმული დამუშავება. მოწვა ხალხურად რო ვთქვათ, ხო, ჩვენ მე ესე ვიტყვი, თქვენ ყანაირად. დადებითი ისა აქვს, რომ პაციენტის დაყოლნება ხდება დაახლოებით 3-4 საათი კლინიკაში. რის შემდეგაც შეუძლია წავიდეს სახლში წყნარა და შვიდათ. ასევე რა აქვს დადებითი, რომ თუ აქამდე არ ჭირდებოდა მედიკამენტის მიღება, აბლაციის მერეც ხშირად არის, რომ არ ჭირდება მედიკამენტის მიღება. ოპერაციის შემდეგ სიტყვაზე საჭიროა ჩანაცვლები თერაპია, რომ მედიკამენტი მიიღოს. იმიტომ რომ უფრო დიდი ტრავმაა და შესაბამისად ვიღებთ ოპერაციის დროს და ამ შემთხვევაში მხოლოდ კვანძის დამუშავება ხდება, რომელიც დაახლოებით 1 წლის განმავლობაში ნელ-ნელა იკლებს ზომაში, ან სრულად გაქრება, ან ძალიან მცირე ზომის დარჩება. მე მაქვს ერთი კითხვა, ანუ არის რაღაცა უბანი ფარისებში, სადაც უბრალოდ ტექნიკურად ვერ გააკეთებ აბლაციას, მაგალითად ჩვენ ვიყენებთ აბლაციას ონკოორთოპედიაში ოსტეომების რამოდენიმე ტიპის სიმსივნის მოწვის და ქირურგია აღარ გვაქვს რა, მაგრამ თუ არის დაუშვათ ნერვთან ახლოს, ან ხერხემლის სვეტში, ან სხეულთან, ასე შემდეგ, მაშინ ვერ ვაკეთებთ ამ იმას და აი ეს რამე თუ არის ანატომიური ზონა, სადაც შეიძლება ვერ გაკეთდეს აბლაცია. არის რომ თქვათ დაახლოებით 2 მილიმეტრი მაინც უნდა იყოს მაგისტრალურ სიზარღვებისგან დაშორება, ნერვისგან, მაგრამ ასევე გვაქვს საშუალება ჰიდროდისექციას ვაკეთებთ, ანუ სითხე შეგვყავს და ხდება სიტყვაზე აშრევება იგივე სიზარღვის და ან ნერვისგან მოშორება. დასამორჩებებია. ადგილობრივი ანესთეზია იმიტომაა მოწოდებული, რომ
მანიპულაციის დროს, არა, ელაპარაკები მაინც რომ ნერვთან თუ ხმა. მაინც ხმა შეუცვლი? მარო არ შეეცვალა. ნეირომონიტორინგი არ გჭირდება ამ დროს. მაგ დროს ვერ აკეთებთ ნეირომონიტორინგს ვერ აკეთებ. მაგრამ აი თქვათ ქირურგიული ჩარევა თუ დაგჭირდათ, არის სხვა შემთხვევაში მინიმალიზიური, მაგალითად ტრანსორალური შეიძლება. ანუ აქიდან რო იჭრება და შეიძლება პირის ღრუდან. აი ეს რატო შეიძლება გახდეს არჩევანი? დავუშვათ ნაციბურის გამო, მხოლოდ ნაციბურის გამო. და აი თქვენ ბატონი ირაკლი ახსენეთ, რომ აი ენდოკრინოლოგი გვიმზადებსო ქირურგიული ჩარევისთვის, ხო? აი ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია კომუნიკაცია და ესე ვთქვათ პაციენტზე ერთობლივი მუშაობა მისი საუკეთესო შედეგისთვის. გუნდური მუშაობა ჩვენთან, იმიტომ ძალიან აუცილებელია რომ ჩართული იყოს როგორც ენდოკრინოლოგი, ქირურგი, ასევე ჩართული იყოს რადიოლოგი, იმიტომ ჯგუფურად ხდება პაციენტის შეფასება. რა არის ამ პაციენტის უკეთესი ალტერნატივა? აბლაცია გაუკეთოთ, ოპერაცია გაკეთდეს თუ თქვათ მოხდეს დინამიკაში დაკვირვება. ეს იმდენად პირველად მოვისმინეს აბლაციის საკითხის, ახალია თუ არ არის ახალი? არა, ფარისების ჯირკვალთან მიმართებაში. პირველად ჩვენ დავიწყეთ, დაახლოებით ჩვენ დავიწყეთ 2 წლის წინ. თამარ, თქვენს გითხარით, საბოლოო სიტყვა ვისი არის ხოლმე? ენდოკრინოლოგის, ქირურგის, რადიოლოგის, როდესაც პაციენტს ეხება საქმე. იცით როგორ არის? პირველ რიგში ეხოსკოპისტი აკეთებს პრობლემის იდენტიფიცირებას. პირველ რიგში იპოვის ეხოსკოპისტი. შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია ლაბორატორიის ჩართულობა, შეფასდეს ჰორმონალური სტატუსი პაციენტის. შემდეგ ენდოკრინოლოგი აკეთებს ამ მონაცემების ინტერპრეტაციას, თუ დამატებით კვლევა არის საჭირო, გვაქვს საეჭვო კვანძი, ტარდება ბიოპსია. ბიოპსიის პასუხის მიხედვით ვიღებთ გადაწყვეტილებას, ან კვანძს ვაკვირდებით, საჭიროების შემთხვევაში უმკურნალობთ, ან პაციენტს ვუშვებთ ქირურგთან. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია გუნდური მუშაობა, წინა საოპერაციო ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პაციენტი კონსულტირებული იყოს ენდოკრინოლოგის მიერ, კარდიოლოგის მიერ, ანესთეზიოლოგის მიერ, ანუ კარგ შედეგს იძლევა გუნდური მუშაობა, სწორად ჩატარებული ოპერაცია და შემდგომ პაციენტის სწორად მართვა. და თქვენ გუნდში თუ არის ChatGPT? ესეთი ჩვენ არ ვიყენებთ, მაგრამ აი ხა რომ მოგისმინეთ მართლა რაღაც შემთხვევაში შეიძლება იყოს პრაქტიკული. ხანდახან კი ვიყენებთ. კი, ხო? კი, ხანდახან და არ შემცდა რა თქვენი და მისი აზრი და უშუალოდ აცდენილა ერთმანეთს. დამხმარეა უფრო ვიდრე მაგის აზრი. სრულად ვერ ვითვალისწინებთ, მაგრამ აი წარმოდგენას გიქმნის რაღაცას. მეც გამომიყენები. ლევან, შენ ჯუმად არ არიყენე? კი, არა, როგორ არა. კი, ყველა ცხოვრებას ამარტივებს ChatGPT, ყველა თემა შეიძლება მიპოვნოთ, თემაზე პასუხი იქ და როგორც ირკვევა აი ამ კონკრეტული ქალბატონის ისტორიით, აი სწორ, ესე ვთქვათ, მოკლე გზასთან მივიდა სწორედ ChatGPT-ის დახმარებით, თუმცა ექიმების დახმარების გარეშე საბოლოო ჯამში არაფერი არ მიიღება. ამიტომ მადლობას გიხდით თქვენი გუნდური მუშაობისთვის, სიახლეებისთვის, რომლითაც გუსტუმრობთ ხოლმე და ბაზარზეც ნერგავთ ხოლმე და წარმატებებით თქვენ საქმიანობაში. დიდი მადლობა.